გამარჯობა. ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს დაწუხებს, იცი რა. დაღლილობის განცდა ხდები, აი მოდის კლინიკაში და ამბობს რომ იცი, აი რაღაცა დაღლილობის განცდა აქვს, აი ძალა აქვს, ენერგია აქვს და ყოველთვის აინტერესებს რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. და იცი რომ ეს ადამიანები წვობით დროს ისე და გავგავე რომ მიზეს გაიგებენ ალბათ ან ვერასდროს ან ძალიან გვიან. ჩათვალე აი ახლა აი ამ წავს, როცა შენ აი ამ ვიდეოს უყურებ, აი ეს ვიდეო უნდა ისწავლო შენ ზეპირად, უნდა შეჭამო, იმიტომ რომ ხო ვიცი, ცოდნა ძალაა. ამ ვიდეოს ყურება შენ დაგიზოგავს ძალიან ბევრ ფინანსებს, დაგიზოგავს ძალიან ბევრ ინფორმაციულ ვაკუუმს და წინ წაქცევს. ამიტომ შეეცადე რომ აი არც ერთი მომენტი არ გამატო, ხდები, მე უნდა გითხრა ის თუ რა იწვევს მუდმივად დაღლილობის განცდას და შენ აღმოაჩინებ თუ მე ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მაგრამ ასე შენით ამ ყველაფრის გარკვევას მომდები ალბათ უსასრულო ძალიან დიდ დროს. ან შეიძლება თქოს რომ ვერც ვერას ვერ დაადგენ, მაგრამ თუ ამ ვიდეოს უყურებ ყურადღებით ჩათვალე რომ ეს შენ ნამდვილად აღიხმარება. ძალიან ბევრი თქვენგანის ბებიას, ბაბუას, ბიძას, ან შეიძლება თვითონ შენს გაწუხებს აი ეს დაღლილობის განცდა ხდები, აი რომ იყვიცებ, დიდი თუ გაიყვიცე ხო რაღაცა ენერგია არ გაქვს, თითქოს ყველაფერი კარგადა, მაგრამ არა, შენ ენერგია არ გაქვს და არ იცი თუ რა გჭირს ხდები, აი არის აი არაფერი არ კარგი, არაფერი არ გაწუხებს ხო, მაგრამ რაღაცა ენერგია არ გაქვს, რაღაცა სულ დაღლილა თავს, აი აი სწორედ ამ დროს უნდა ნახო ეს ვიდეო, სწორედ რომ აი ეს ის არის რაც შენ უნდა იცოდე უოჭველი. თუ მიზეს ვერ დაადგენ, მაგაში მოგეხმარები, მაგრამ ამ ვიდეოს ყურება შენ ნამდვილად გჭირდება. საპირე შეეციანო. ნუ ახლა ხო, რა თქმა უნდა, ხა უძილობა რომ იწოს დაღლილობის განცდას, ეს ახალი აზრი არ არის, მაგრამ მარტო უძილობას ხო არ მიაწერა ყოველთვის, ხო? ნახე, მომყევი შეობაში და ყურადღებით გაიაზრე თითოეული მომენტი, თუ რა შეიძლება იყოს მიზეზი დაღლილობის. აბა დაუცხე. ნახე, დააკვირდი. ზოგადად, დაღლილობის ყველაზე მიზე, ახლა ჩვენ ჩავუტოთ მიზეზები, ხო? ნახე, რამდენი მიზეზი არის, ამას დააკვირდი. შეგეჩერე. რამდენი მიზეზი აქვს ხო დაღლილობას, მაგრამ არა მე მოგეხმარები შეობის ძალიან სწრაფად და მარტივად გაიყო, რა თქმა უნდა. დაგვიდი, დავწუხოთ. ნახე, ზოგადად დაღლილობის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის ფაქტი, რომ პაციენტ შეიძლება ქონდეს თქვა რაღაცა აუტოიმუნური დაავადება. ნუ ბევრი აუტოიმუნური დაავადება არსებობს, თქვა ცელიაკია, გაფატურის სკლეროზი, მგლურა, რევმატოიდული არტრიტი და სხვა. ნუ თუ შეიძლება თქვა ამ ჯგუფში არ შედიხარ, არა პრობლემა, გადავიდეთ შემდეგს. დაღლილობის კიდევ ერთი მიზეზი, რის გამო შეიძლება ენერგია არ ქონდეს, ეს არის ანემია. ლოგიკურია, იმიტომ რომ თუ შენ გაქვს ანემია, ფაქტი არის რომ შენ შეხოს ჟანგბადია კლია, ხო? და შენ თქვა კლია ჟანგბადი, თავისთავად შენს მიტოქონდრიებს ვეღარ ამუშავებ, რომ ენერგია გქონდეს. ანემიის ქონე პაციენტებში იცი როგორ ნიშნები გამოხატული, როგორ წესი, ეს არის აი დაღლილობის განცდა. ასე სუსტე ფერმთალი კანი აქვს ხოლმე, გულის არეში აქვს უსიამოვნო განცდები, თავბრუ ეხევათ, ეს ტიპური ანემია. ამიტომ შენ თუ თქვა დივიტი იღვიძებ და ენერგია არ გაქვს, ხო არის ჯობია რომ შენ ჩააბარო სისხლის ანალიზი და ნახო, ხო არ გაქვს ნამდვილად ანემია. არა მარტო რკინის ნაკლებობა იწვევს თქვა ანემიას, ასევე რკინის მეტობაც. ასევე შეიძლება იყოს მიზეზი დაღლილობისა. ჰემოქრომატოზი, როცა ადამიანი ძალიან ბევრ რკინას სვამს, ხდები ახლა მე მყავს ძალიან ბევრი ისეთი პაციენტი, რომელიც აი თავისით იღებს რკინის პრეპარატებს, ხდები თავისი თვეები, ხდები აი დანიშნული აქვს თქვა 3 თვე, 5 თვე და ეს სვამს წლობით. აი მაგ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს მეორე უკიდურესობა ჰემოქრომატოზი, ამიტომ არ მიიღო მედიკამენტი იმაზე უფრო მეტხანს, ვიდრე ის დაგინიშნა ექიმმა, ხდები? ანუ როცა ჩვენ რაღაცას გინიშნავთ, ჩვენი ყოველთვის გიწევთ დროს, ამიტომ იმაზე მეტხანს არ მიიღო. ხო და თავისთავად ფაქტი არის, რომ როგორც რკინის ნაკლებობა, ასევე რკინის სიჭარბე ასევე შეიძლება იყოს მიზეზი დაღლილობისა. სიმსივნე. ნუ ახლა ну ра ра გითხრა ახლა მე მინდა რომ შენს კარგად დაიმახსოვრო რომ სიმსივნე არის მიზეზი დაღლილობისა. ზოგიერთ ადამიანს ხო ხარ ჩემთან მოდია პაციენტები, არა ისინი არიან ასაკონები და მათ ენერგია არ აქვთ და მე ეს შემთხვევით გამოკლების დროს სწორედ რომ მოდგინებად სიმსივნის დიაგნოზი. შენ რა გონია სიმსივნე ყვირის რომ იცი რა შენ გაქვს სიმსივნე, აი ეს არ ხდება. თუ ვიღაცას აქვს სიმსივნე ხომ როგორ წესი ეს თავიდან არაფრით არ ვლინდება. პაციენტი შეიძლება ქონდეს მხოლოდ და მხოლოდ დაღლილობის განცდა ხდები და გაიგვიძებს დიდი და არაფერი არ აწუხებს გარდა იმისა რომ ენერგია არ აქვს. ენერგია არ აქვს. დაღლილია. შეიძლება იყებდეს წონაში, წონაში კლება შეიძლება ქონდეს, შეიძლება ქონდეს მცხელება. ისე როგორი ვარიანტია, ისე ასეთ რაღაც მე დაიმახსოვრე რა. ეს განსაკუთრებით მოხუცებს მე არი ამ მარტო აი ამ ბოლო ორ დღეში ხო მყავდა რამდენიმე ისეთი ადამიანი, რომელსაც მხოლოდ სიცხე ქონდა და მეტი არაფერი. მხოლოდ სიცხე. ხო და ძალიან ბევრ მათგანს გამოკვლევის დროს აღმოაჩნდა ფიფთვის სიმსივნე. დაღლილობა და სიცხე. აი არაფერი, ეს შემოდის გიორგი, რომ რაღაცა მიყვარხარ იქით-აქით და
აი გამოგვიგები პიკით აბა რა გაწუხებს ახაცა დიდით რომ ვიღვიძებ ენერგია არ მაქვს მომიღები კიდე უფრო მეტი და გიყვება გიყვება სხვა მეტი არაფერი ჩივი და მხოლოდ სიცხე აქვს და გამოკვლევის დროს დიდდება სამცხეობა სიცინე სიცინე ძალიან სასტიკი რაღაცა და ამიტომ მოითხოვს ყოველთვის ყურადღებით მიდგომას თუ შეხარ საკვან ადამიანი საკუთარ ჯანმრთელობას ცოტა მეტი ყურადღება მიდაოდმევდები ჭვიანი კიბერდა ახლა ნახე რა დააკვირდი ხო ლოგიკურია რომ სიცინე სუწვავს ჩვენს ორგანიზმში ენერგიას ამიტომ ის ჩვენ სულ ყბარავს გლუკოზას და თავისთავად ჩვენ უკვე აღარაფერი აღარ რჩება რა თქმა უნდა ასევე ალკოჰოლიც. Ну ახლა შენ თუ ახლა ალკოჰოლს მოიხმარ, მზადიყავ იმისთვის რომ შენ შეხეოს გაუჭდება გლუკოზის წარმოქმნა, ამიტომაც გექნება სულ დაღლილობის განცდა. დეპრესია. ასე მარტივად არ მიუტყე. ძალიან ბევრი პაციენტი ჩვენ ახლა მე არ ამარტო თქვა რომ ონკოლოგი ვარ, ასე ვარ დიაგნოსტიკური განყოფილების ხელმძღვა მივიცდა. ძალიან ბევრი ადამიანი მოდის რომ დეპრესია. თქო დეპრესია ხო ხდები აი აბ კლასიკური დეპრესია. არაფერი არ უხარია, დიდ ვერიგვიძებენ, სულ დაღლილობის განცდა, არაფერი აღარ სიამოვნებთ, აწონაში იმატებენ, ან შეიძლება სულ ძლიანობა, სულ ძლიობა კონკრეტ ხდები აი დეპრესიისთვის ტიპური ნიშნები აქვს. თან წლობით ხდები, არა უბრალოდ დეპრესია, უკვე დისთიმია უგინდებათ. დეპრესია ასევე არის მისის დაღლილობის განცდა. ო მეექვსე პუნქტი, მე გიჩვენე რომ მეექვსე პუნქტს შეხედო ყურადღებით. ჩაქრიან დიაბეტი, რა თქმა უნდა, ჩაქრიან დიაბეტეს არის ჩუმი მტერი, ხვდები? შემას ვერასდროს ვერ დაადგენ თუ არ ჩაიტარეს სწორი ტესტება. და სწორი ტესტება ნიშნავს იმას, რომ შენ ყოველთვის უნდა მიმართო ექიმს გლუკოზის ტესტერების დროს. გლუკოზა მოწდება როგორც უზმოზე, ასევე დატვირთვიდან 2 საათის მერე, მაგრამ არა მარტო ამ ხრი კიდე ბევრი სხვა კუთხითაც, ამიტომ შაქრიან დიაბეტი არასდროს ასე ვთქვათ მოამწყდიო რაღაცა ქვედასიაში. ის შეიძლება იყოს ერთ-ერთი მოწინავე მიზეზი მუდმივად დაღლილობის განცდისა. ჰიპოთირეოზი, მე ვიქნებოდი აქაც ასევე ყურადღებით. როცა ადამიანში ფარისებრი ჯირკვალი ვერ მუშაობს და ის ვერ გამოყოფს საკმარისი რაოდენობით ჰორმონებს, ადამიანს სულ აქვს დაღლილობის განცდა. არა მარტო დაღლილობის განცდა აწუხებს, იქ ასევე შეიძლება იყოს თქვა დაღლილობის ერთად შალიკანი. ახლა ძალიან ბევრი პაციენტი ყავდა შალიკანით ამ ბოლო პერიოდში ჰიპოთირეოზის გამო. ასევე წონაში მატება აქვს, ხდები, რომ ვერ წვავს ვერაფერს, ამიტომ წონაში იმატებს, შეკლობა აწუხებ და კუნთების სისუსტე აქვს, ხდები, ძალა არ აქვს ხელებში. და ადისონის დაავადება. Ну, მე ასეთი პაციენტები ბევრი სამწუხაროდ არ მყავს, მაგრამ ადისონის დაავადების დროს თიკმას და ჯირკვალი ვერ გამოიმუშავებს სტეროიდულ ჰორმონებს და ამის გამო პაციენტს მუდმივად აქვს დაღლილობის განცდა. ფიბრომიალგია. ო, ეს არა ეს, ესეც ძალიან დამპაი დაავადება. ესეთი პაციენტიც 1-2 მყავდა. ფიბრომიალგიის დროს პაციენტს სხეულის სხვადასხვა უბანში ტკივა ხდება. აი, მოკიდებ ხელზე ტკივა, მოკიდებ ხარზე ტკივა, მოკიდებ მკერდზე ტკივა. ხო, სხვადან ტკივა ხდება, ყველგან ტკივა და ამინდზე მცნობი არია, ტემპერატურაზე მცნობი არია, შეხებაზე მცნობი არია. ერთ-ერთი უდამპლესი დაავადება, რომელსაც მუდმივად ახლავს დაღლილობის განცდა. ახალგაზრდას მე გავაფრთხილოთ, რომ ყოველთვის იყო მფრთხილად უშუალოდ აივ ინფექციასთან. აივს, როცა შენ იფიცირდები საკუთრივ აივით, ხო, ანუ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით, რომელიც მე და მე როგორ იწევს შიტს, გვიანფასებს ხომწლების მერე. ერთ-ერთი ნიშანი რაც შეიძლება გამოვლინდეს, მხოლოდ ესეთი ნიშანი შეიძლება იყოს, თუ გავივლი მწვავე ფასას, ეს არის დაღლილობა. და გადიდებული ინფული კვანცი, მეტი შეიძლება სხვა არც არაფერი არ იყოს. ამიტომ აი თან ყოველთვის უნდა იყოს ჩვენ ფრთხილად, როცა ვიღაცას დაღლილობის განსთავს ახალგაზრდა ასაკში. ისინი აიზე უნდა შემოწმენ ასევე. ნუ გარდა ამისა გარდა ხო ასე უნდა გახსოვდეს რომ ზოგა დაღლილობის განცდის მიზეზი შეიძლება იყოს ინფექციების მათ შორის ინფექციური მონონუკლეოზი ასეთ პაციენტებს ჩვენთან საქართველოს ძალიან ბევრი არიან და რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი პრობლემა ტუბერკულოზი როცა ვინმეს აქვს ტუბერკულოზი და მას ფიტოებში ასე რომ ვთქვათ უზის აი ეს ბაქტერია ბაქტერიების ჯგუფი ფაქტობრივად ხომ მას აქვს მუდმივად დაღლილობის განცდა ტუბერკულოზი შეიძლება არაფერი არ ახდეს გარდა დაღლილობის განცისა სუბუკი ცხელებისა ღამითოფლიანობისა ხველისა რომელიც ქცევდება კვირების განმავლობაში არაფერი არ მუშაობს მის წინააღმდეგ ტუბერკულოზი აუცილებლად უნდა შეამოწმო პაციენტი ლეიკემია და ლიმფომა ხო რა თქმა უნდა ლეიკემია და ლიმფომა აუცილებლად ხდები როცა ვიღაცას აქვს დაღლილობის განცდა ისინი ყოველთვის უნდა შემოწმონ ლეიკემია ლიმფომაზე იმიტომ რომ ლეიკემიას და ლიმფომას ახლავს კლასიკური ჩივილი ეს არის მუდმივად დაღლილობის განცდა. ხდები, როცა ვიღაცას აქვს ლეიკემია, მას ყოველთვის აქვს დაღლილობის განცდა. იგივე ლიმფოების დროსაც ხდები, აქ არის მუდმივად დაღლილობის განცდა. წონაში კლება, ოფლიანობა, მიდრეკილება, იოლად სისხლდენების გაწვრთნა, სულ თხოვნის სისტემები, ან იოლის სისჩაქცევები აქვს თხოვნე. სულ მარტივად რაღაც დაავადება, სულ რაღაცა ინფექცია ჭირს, ხდები, სანამ არ შეამოწმოს მას ექიმი, ან ლეიკემიაზე, ან ლიმფომაზე. ამიტომ თუ ვინმეს აქ საუბარია როგორც ვთქვათ ასაკოვნებზე იმპირებს რომ ასაკემეთია 65 წელს ზევით ასევე ბავშვებზე ხდები 20 წლამდე ასაკში ხშირია ლეიკემია ამიტომ ორივე კატეგორია უნდა შემოწმდეს სწორედ რომ ამ პრობლემას
გარდა ამისა, ჰეპატიტი თუ იმას აქვს ანთებაღვიძლისა, მას შეიძლება ჰქონდეს დაღლილობის განსა, ლოგიკური, ამიტომ ხუჭი ხდება გლუკოზის სინთეზი. ასევე პარკინსონის დაავადება შეიძლება იყოს წინაპირობა, შეიძლება პარკინსონის დაავადება თავიდან გამოვლინდეს მხოლოდ დაღლილობის შექმნებით ძირის დარღვევით. ძირის დარღვევში მოიაზრება ის ფაქტი, რომ შეიძლება კი გძინავს 8 საათი დღეში, მაგრამ ეს 8 საათი ცოტა გძინავს, იქ სინათი ჩართულია, იქ პანჭრახია, ხმაური შემოდის, იქ ტელევიზორი ჩართულია და მოკეთ კი გძინავს, მაგრამ გძინავს ძალიან ზედაპირულად. ამიტომ როდილით რო იყვიძებ ნაცემი ხარ, ხდები ამ ძალიან, ასე რომ ვთქვათ, უენერგიო. და თუ ხვრინა, მითუმეტეს ხვრინა, ასე რომ ვთქვათ, სერიოზული პრობლემა არის და დილის საათებში იწევს გამოხატულად დაღლილობის განცდას. აპნოე თუ გაქვს, ისეთი რომ, ნუ აპნოეს არა ხვრინო, მაგრამ აპნოე გინდება ხვრინვით. დაიმოსვლეს რაღაცა. მედიკამენტები. თუ შეცვლა მედიკამენტებს, როგორებიც არიან ვთქვათ, ბეტა ბლოკერები გამოიყენება ვთქვათ, არითმიების წინააღმდეგ, წნევის ასევე ვთქვათ წინააღმდეგ, იწევენ დაღლილობის განცდას. თუ შეცვლა ვთქვათ ანტიბიოტიკებს განსაკუთრებით ციპროფლოქსაცინს იწევს დაღლილობის განცდას, თუ შეხარ ქიმიოთერაპიაზე ან რადიოთერაპიაზე, ესენი ორივე იწევს დაღლილობის განცდას. და მე ვიტყოდი ასე იმასაც, რომ ეგეთ დაავადება არსებობს გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, რომელიც ასევე იწევს დაღლილობის განცდას და ის ხასიათდება იმით, რომ პაციენტს აქვს მუცლის ტკივილი და ეს მუცლის ტკივილი თანხლებული არის ამ ფარათთან, ამ შეკულობასთან, ან ორივესთან ერთად და როცა თუ აჩვენო, მე უკვე ეს ტკივილი მას გაუვლის. მე გირჩევა ვიცი რა, აი ამ ყველა მისეს ყურადღები თავიდან კიდევ ერთხელ მიადე მიხვალე ყურადღებით, იმიტომ რომ შენ კი ახლა ფიქრობ რომ ვიცი რა, ნუ არაუშავს რა, დაღლილი ვარ და ნუ ალბათ ვიტამინი მაკლია მივიღებ და სულ კარგად ვიქნები. ეს სწორი მდგომა არ არის. ძალიან ბევრ ჩვენს ახლობელს ხომ უკვე ობრინდება დაავადების ნიშნები, მათ შორის სწორედ რომ დაღლილობა აქვს და მეტი სხვა არაფერი ხდები, აი რაღაც გაიგულოს, რაღაც უხასიათოდ არის, ძალა არ აქვს, მაგრამ შენ ბოდა. ესე იგი, ახლა სიჩარცილო შუბზე არა, ესე იგი არაფერი არ ჭის. არა, ეს არასდროს მიდგომა. როცა დაავადება იწყება სხეულში, მას უკვე უბრინდება ნიშნები, მაგრამ იმის გამო რომ შეხარ უყურადღებოთ და არასდროს უდგები აი ამ ნიშნებს და მას დროულად არაფასებ, პაციენტი გარდავს დროს, როცა უკვე მიდიხარ ექიმთან, ჭირდება უამრავი გამოკვლევა და თან დროში უკვე წააგე. მე გიჩვენე რომ ეს ვიდეო ყურადღებით ნახო, აუცილებლად გაუსია რომ ყველა იმ ადამიანს, რომელთა ასაკიც საკმაოდ დიდია და შენც ყურადღებით მოსვინო მას, მაგრამ დაგჭირდება თუ ამას თავიდან კიდევ ერთხელ უყურებ და ზოგადად გარჩევას მოხსენ. თუ შენ გაქვს დაღლილობის განცდა, მიმართე ექიმს, ჩატარე თქვათ სისხლის ანალიზი ანემიაზე, ფარესევჯიკის ჰორმონების ტესტირება, ასევე თქვათ ტესტირება ღვიძლის დაავადებებზე, სიმსივნეებზეც. მარტივად თქვა ექიმს მიადე საქმე და იოდოთ კიდევ ყველაფერი. კაი, სულ ისე. აბა დროებით.